დაკვლავ საქართველო მომხმარებელთა ფედერაციის ხელმძღვანელი რუსეთთან სურსათთან დაკავშირებით სანიტარული ნორმების დარღვევის კონკრეტულ ფაქტებზე საუბრობს. მადონა კოიძის თქმით აუცილებელია, რომ გარევაჭრობა აღიკვეთოს. მისი განცხადებით სურსათის ეროვნული სააგენტო დარღვევის ყველა შემთხვევას ვერ აკონტროლებს და სხვადასხვა პროდუქტის რეალიზაცია ანტისანიტარულ რეჟიმში გრძელდება. Არ შეიძლება ქუჩაში ტემპერატურული რეჟიმის დაცვის გარეშე ხდებოდეს პროდუქტის რეალიზაცია, მით უმეტეს მალფუჭებადის, მაგრამ ჩვენ ვაწყდებით, როდესაც ხშირ შემთხვევაში ქათამი, ხორცი, გულღვიძლი, ყველი და რძის პროდუქტები, ხაჭო და ასე შემდეგ იყიდება პირდაპირ ქუჩაში, სურსათის ეროვნული სააგენტო ვერ აკონტროლებს ამას, იმიტომ რომ მათ უფლებამოსილებაში არ შედის.